პირდაპირ ეთერში ვარ. ძალიან ცხარე იყო სტუდიაში დისკუსია ჯერ კიდევ რეკლამის დროს. მოდით ერთი კითხვა მინდა დავსვა, ისევ დავიწყებ კახა ძაგანიასთან შევეცდები მივიღოთ პასუხი. რატომ იწვევს ყოველთვის ამხელა პროტესტს, როდესაც საუბარი არის ნატოში საქართველოს შესაძლო გაწევრიანებაზე, რომელიც რა თქმა უნდა არ არის ახლა ეს ახლო პერსპექტივა, მაგრამ რატომ იწვევს პროტესტს? მე შეგახსენებ ჯონ კერის განცხადებას, რომელიც მან თბილისში ვიზიტისას გააკეთა, მან თქვა ასეთი რამ, ჩვენ ვიქნებით თქვენს, ანუ საქართველოს გვერდით, ციდან, ხმელეთიდან, ზღვიდან. ამერიკა უჭერს ერთ მნიშვნელოვნად მხარს საქართველოს. ჯონ კერის განცხადება ინგა იყო, ხა თუ ვინმეს დიპლომატიის რაღაცა პატარა სკოლა აქვს გავლილი, ყველა მიხვდებოდა, რომ ეს იყო სტუმრის რევერანსი გაკეთებული იმ სახელმწიფოს მისამართით, რომელიც რევერანსია მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ესეთი მსგავსი, ჩვენ უკვე ვართ სტრატეგიული პარტნიორები, შეერთებული შტატები და საქართველო უკვე არიან სტრატეგიული პარტნიორები. რას ნიშნავს ეს? თქვენი გაგებით რას ნიშნავს სტრატეგიული პარტნიორი? არა, მე მაინტერესებს, როგორც მე მოსახლეობას ველაპარაკები და ველაპარაკები თქვენთან, იმიტომ რომ თქვენთან საუბარი შეუძლებელია, იმიტომ რომ თქვენ საუბრობთ ზუსტად აი პარადის იმ ლოზუნგებით, რომელიც არის გამოკვლეული, რომელიც ზაქონდათ იმ პიონერებს, რომლებიც დადიოდნენ რა. ამიტომ ინგა თუ ესე იგი, ამიტომ ის ხელშეკრულება, რომელიც დაიდო საქართველოს პრემიერის მიერ და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დივნის მიერ, ეს იყო კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ვინმეს დიპლომატიის ოდნავ პატარა სკოლა აქვს გავლილი, ეს იყო პოლიტიკური რევერანსი მასპინძელი სახელმწიფოს მისამართით. საქართველოს ნატოში გაწევრიანება და საქართველოში ნატოს ჯარების ჩაყენება არ არის არა მარტო საქართველოს დემოკრატიული სტანდარტების ზომა და წონა, იმიტომ რომ საქართველოს დემოკრატიული სტანდარტების საბედნიეროდ გაკვეთილები ამ ხელისუფლებამ საკმაოდ წარმატებით ჩააბარა, იმიტომ რომ სახეზე არის ევროკავშირის ვიზა ლიბერალიზაცია, სხვა საკითხები, რომელიც ევროპის პარლამენტში დაისვა და სხვა პრაქტიკულად სტანდარტის რაღაცა დოზით, ეხლა მე განსხვავებული აზრი მაქვს და ჩვენ პოლიტიკურ ძალას განსხვავებული აზრი აქვს, მაგრამ ის სტანდარტი, რომელიც სტანდარტიც აკმაყოფილებს საერთაშორისო ორგანიზაციებში გაწევრიანების საკითხს, ეს სტანდარტი ჩაბარებულია ნამდვილად. მოდით ამ თემაზე დავუსვამ მაშინ კითხვას თქვენს ოპონენტებს, თქვენ როგორ ფიქრობთ, ტესტი წარმატებით მეტნაკლებად მაინც თუ ჩააბარა ქართულმა ოცნებამ დემოკრატიის ტესტი? ლოზუნგი თუ რაიმე გამოცდის ჩაბარებაზეა საუბარი, ეს გამოცდა ჩაბარებული აქვს ქართულ ხალხს პირველ რიგში. საკუთარი შრომით, ბრძოლით და საკუთარი ინტელექტით, რომელსაც წლების მანძილზეა გადარჩენის რეჟიმშია ქართული ხალხი და უნდა იხსნას ეხლა მტრისგან. პირველ რიგში რა არის, რომ რა თქმა უნდა ჩვენ აუცილებლად ვიქნებით ნატოს და ევროკავშირის წევრი. რა თქმა უნდა ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სახელმწიფო ამ რეგიონში. თუმცა თავარი რა არის, რომ ეს დღე არის ძალიან შორს, იმიტომ რომ ჩვენი მთავრობა აფერხებს ამას. შიდა პროცესები თუ აფერხებს. იმიტომ რომ მე შეგითხარი დემოკრატიის, ეკონომიკის, რა თქმა უნდა, მათ უნდა გადმოდგან შემხოდრი ნაბიჯები და მათ უნდა წაახალისონ ქართველი ხალხის წყურვილი და სურვილი და შრომა, მაგრამ რას ვაკეთებ ჩვენ? დღევანდელი ნატოს გზავნილი უკაცრავად ვარშავის გზავნილიც ეს იყო იგი პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, ანუ მთელი ხელისუფლების პირველი პირების მიერ ერთ მნიშვნელოვანი მიღებული გადაწყვეტილება და ეს ყველაფერი დაფიქსირდა ხელმოწერით. დეკლარაციის დონეზე ეს არის ძალიან კარგი, თუმცა არ უნდა იყოს მედიის პრობლემები, არ უნდა იყოს სასამართლოსთან დაკავშირებული პრობლემები, ადამიანის უფლებები უნდა იყოს რა თქმა უნდა დაცული, უნდა ქონდეს ძლიერი ეკონომიკა. რა გვაქვს სახეზე? გვაქვს სტაგნაცია ეკონომიკის, დემოკრატიის და ზოგადად გლობალური თვალსაზრისით. ჩვენ ვერანაირად ვერ ვართ დღეს ევროპული ეკონომიკა. ეს ხომ აბსურდია. დღეს რომ ამ ნაბიჯებით, ამ საბჭოთა ეკონომიკური მემკვიდრეობით ჩვენ გავხდეთ ევროპული კავშირის წევრი. ევროპული კავშირის წევრი მე ხო, მაგრამ ეს ყველაფერი მემკვიდრეობით ამ ხელისუფლებამ წინა ხელისუფლებას ერთი რამე უნდა ვთქვა და პირდაპირ ჩვენ მოდი ახლა ვიყოთ მაშინ ესეთი რამე ვთქვა. პოლიტიკოსი, როდესაც პოლიტიკოსი ლიდერი არ აქვს მნიშვნელობა, ადამიანი მოვა და დაკპირდებათ მაღალ პენსიას და დაბალ გადასახადს, უნდა იცოდეთ, რომ წმინდა წყლის თაღლითი ყავთ სახეზე.
როგორ არის შესაძლებელი რომ გადასახადი არ შემოვიდეს, შემოსავალი ოჯახს არ კონდეს და გასცეს მეტი. ეს ხომ აბსურდია. ეს არის სწორედ ის საბჭოთა მარქსისტული utopia, რომელზეც დღემდე დგას ჩვენი ქვეყანა. თუმცა რატომღაც ჩვენ არ შევდივართ ამ პარტიების ინტერესებში, ამ მედია საშუალებების ინტერესებში, რომ ჩვენ გავაჟღეროთ თუ როგორ უნდა დაადგეს საქართველოს განვითარების ეს კახაძაგანიას და შემდეგ დავით ფასაციასთან და ძალიან პატარა მაგალითი მინდა მოვიყვანო, ისევ თურქეთის მაგალითი, რომელიც თურმე აკმაყოფილებს იმ დემოკრატიულ სტანდარტს, რომელიც არის საკმარისი იმისათვის, რომ თურქეთი გახდეს ნატოს წევრი, მაგრამ არ აკმაყოფილებს იმ დემოკრატიის იმ სტანდარტს, რომელიც საკმარისია იმისათვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი. ამიტომ მინდა ზუსტად იმისი თქმა, რომ აი ესეთი საერთაშორისო კავშირები, ჩრდილოატლანტიკური ევროკავშირი არის პოლიტიკური მიზანშეწონილობის კავშირები და იმ წევრი სახელმწიფოების პოლიტიკური მიზანშეწონილობის საკითხებზე გადის, ის კონკრეტული ქვეყანა გახდება თუ არა იმ კონკრეტული ერთს დავამატებ, უბრალოდ ჩვენი ქვეყანა გავს აი იმ ბავშვს, რომელიც აი რაღაცას ელოდება, რომ მშობელი რო იტყვის, რომ აი ხა ის გაკვეთილი ისწავლე და ამ გაკვეთილს თუ კარგად ჩამაბარებ და მიიღებ რაღაც საჩუქარს და აი ამ გაკვეთილს სწავლობს ეს ბავშვი, სწავლობთ, ვისწავლეთ, დავიზებიეთ, დავიზღუპეთ და გეთანხმები. დამოუკიდებლობის კუთხით იცით რა, როცა გვეუბნებიან ხოლმე, რომ აი რაღაც ყველაფერი ისი არ არის, თუ უნდა ჟურნალისტიკა, მედია არ არის რაღაც განსაკუთრებულ სტანდარტებზე, სხვადასხვა სფეროები, მე ყოველთვის მაქვს ხოლმე ასეთი პასუხი, ჩემს თავში პირველ რიგში ძალიან ახალგაზრდაა ჩვენი ქვეყანა, იმისათვის რომ ყველა ვაკმაყოფილებდეთ ყველანაირ სტანდარტს, მათ შორის იგივე უნდა ვთქვათ სახელმწიფოზეც, ხო? ძალიან ახალგაზრდა სახელმწიფოა იმისთვის, რომ ჩვენ დავაკმაყოფილოთ ყველა სტანდარტი. მუხრან, თქვენი მისამართი კაც ვამბობ ამას, თუმცა შეიძლებოდა ძალიან დიდი ნაბიჯების გადადგმა, აქ არ იყო პოლიტიკური. რა უნდა გადაედგა და რა უნდა გადაედგა საგადასახადო სისტემას გადახედით. ბიზნესის თავისუფლებაზე ლაპარაკობენ ბიზნესმენები, რომლებიც არასოდეს არ ყოფილან თავისუფალი. კი ბატონო, არ საბანკო სისტემა. ეკონომიკური განათლების კუთხით დღეს ხო ჩვენ განათლების სისტემა საერთოდ მოუწყობელი გვაქვს ძალიან პლატფორმა, სადაც უნდა ავაშენოთ მაგრამ ისიც არ მომწონდა, როდესაც რომ ჩვენ ყველა სტუდენტს პროამერიკელები მოდიოდნენ განათლების მინისტრებად. გახსოვთ არა? ხალხო, იგივე ამერიკამ, იგივე ჯონ კერის ვიზიტისას, როცა გაფორმებულ მემორანდუმებზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მემორანდუმი, რაც გაფორმდა, არის სწორედ საგანმანათლებლო მიმართულების. და ეს არის პირიქით ძალიან კარგი. მე მინდა დავით ფასაციასთან გადავიდე იგივე შეკითხვა. მე არ მინდა ერთ წედითი წამი. კახა, ყველას თანაბარი დრო უნდა დავიდე. მე არ მინდა რომ გამოიზარდონ უცხო ქვეყნის რაღაც თაობა, რომელიც იქნება კონკრეტული ქვეყნის რაღაცა ისტებლიშმენტი გაუცხოდი რომ მივიღოთ დასავლური განათლება. რატომ არის ცუდი რომ ამერიკაში შეიძლება თქვენ გქონდეთ ეროვნული გაუცხოება ჩვენი თაობას კარგია და აუცილებლად უნდა ჩვენი დასავლური განათლება გექნება აუცილებლად მაგრამ არ უნდა ჩვენ არ უნდა შევქმნათ ეს არის ევროპა ჩვენ არ უნდა შევქმნათ საქართველოში პოლიტიკური ისტებლიშმენტი რომელიც ილაპარაკებს უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებას მოსკოვში თუ გაიზარდა უკაცრავად ეხა მუხრან ბურჭულაძის დამცველი არ ვარ და არც ერთი თქვენგანის აქ არც ოპონენტი ვცდილობ უბრალოდ წავიყვანო განსხვავებულ პოზიციებს შორის დისკუსია მაგრამ მუხრანი თუ იყო მოსკოვში ეს იყო საქართველოს არა ამბობს რომ მოსკოვში არ იყო გეუნა ხელისუფლებამ და ვიყავი გერმანიაში გავიზარდე ევროპაში თუ აი გაეცადე ჩემ ბიოგრაფიას იქნებ შეერება მუხრანი თუ იყო მოსკოვში გერმანიაში სიტყვაზე ვამბობ თუ იყო ჩეჩნეთში თუ იყო საფრანგეთში ეს ყველაფერი იყო განპირობებული ისევ ჩვენი ახალგაზრდა ქვეყნის არც თუ ისე სასიამოვნო ისტორიის შედეგად ხო ისტორიით როდესაც ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ დევნა ხორციელდებოდა და მათ შორის მისი ოჯახი იყო დევნილი როგორც ზვიად გამსახურდიას ძალიან ზვიად გამსახურდია ძალიან ბევრი მოღალატე ყავდა ზვიად გამსახურდია თითქმის ყველამ გაწირა ზვიად გამსახურდია და მე ეს ადამიანები აღმოჩნდეს სხვადასხვა მდგომარეობაში სხვადასხვა ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში ყველაზე დიდი სიმწირე და უბედურება ის არის როცა იგივე მოვიდა ჟური შარტავა როცა ის დარჩა სოხუმის დამცველა და მაგალითად და მის ირგვლივ ადამიანები რომლებიც იყო ძალიან ბევრი მათ შორის სოხუმელები და სხვები იყვნენ პირველ რიგში შეწირულები და გაწირულები აი ესეთი უბედურება ჩვენი რეალობის ეს არის ამ ადამიანებისთვის საქართველოს არაფერი არ არის უბრალოდ ლიბერალური ღირებულებები ლიბერალური თვისებები დღეს აქა ვარ მე გერმანიაში ვარ მე მოსკოვში ვარ ხანი გეგნები ხანი უბედურება ის არის რომ სახელმწიფოს მართვა არ არის მე როგორ მესიამოვნება და როგორ არ მესიამოვნება სახელმწიფოს სტრატეგიული ინტერესები არსებობს შორს მიმავალი და
პატრონი კრემლის თოფიანი ბიჭები 24 პიონერები და კომუნისტები ბევრი მინახავს თქვენნაირი და ზუსტად ასეთი გიგებდნენ ისინი და მე აღმოჩნდება რომ სათითაო დაგენდები თქვენ ღამე სარდაფში არ გძინებია თქვენ არიცით რა არის ავტომატით დევნა თქვენ არ გაქცეულ ხართ თქვენი ქვეყნიდან ტყე გამიგეთ და ეხლა მე არ გაქცეულ ვარ ქვეყნიდან მართალია ეგ 100%-იანი მე ქვეყნიდან არ გაქცეულ ვარ არც მამაჩემი არ გაქცეულა და სოფლში ბოლომდე დარჩა და ზოგ-ზოგ ერთები როგორ გარბოდნენ აი ეს საკითხავია კარგეთ მეგობრებო და 2008 წელს თქვენი სააკაშვილი როგორ გარბოდა გორის ქუჩებში აი ეს კაცი აქ იყო საქართველოსთან დაკავშირებით თავრობა გარბოდა და თქვენთან საერთოდ რო ოპონირებაში ვარ ეგეც ტრაგედია საერთოდ ერთი წუთით მოდით მაშინ მე კამრან მამედოვს დაუსვავ კითხვას როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე რა უფრო სჭირდება ჩვენს ქვეყანას იქნებ მაყურებლისთვის ასახსენოთ რომ მესმის ახლა აქ ჩვენ პოზიციებს ვერ შევაჯერებთ სხვადასხვა მხარეები ხართ წარმოდგენილი რატომ არის თქვენთვის მნიშვნელოვანი ნატო აი გეკითხებით როგორც მოქალაქეს გეკითხებით როგორც პოლიტიკური გუნდის წევრს რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩემთვის მნიშვნელოვანი ის არის რომ მეტი თავისუფლება ეკონომიურად საქართველოს უფრო წინ წავა ინფრასტრუქტურულად განათლება და მეტი ანუ საქართველოს დაცვა ანუ როცა ნატოში შევდივართ ანუ ჩვენ უკვე ვიცით რომ თავი დაცულად თავს დავცულად ვგრძნობთ და არავისი არ გვეშენ და არ იმაზე არც ვიფიქრებთ რომ როგორც ოკუპანტი ქვეყანა რუსეთი მიწებს წაგვართმევს ამაში ვიქნებით ჩვენ უკვე უსაფრთხოების უფრო მეტი გარანტია რა თქმა უნდა უფრო მეტი გარანტია და უფრო მეტი თავდაცლობა გვექნება. კი ბატონო. სიმპათიით განვეწყვე ამ კაცის მიმართ, მე დარწმუნებ მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პოზიციებზე ვარ, ვფიქრობ, რომ კარგი შენაძენი არის ვაშაძის მხრიდან, იმიტომ რომ, პოზიციები მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა გვაქვს, დარწმუნებული ვარ იმ დანაშაულებებში არ აქვს მონაწილეობა მიღებული, მაგრამ ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მარტო იმის ძახილი რომ ვთქვათ, არ იმის გამო რომ აი რა გადაცემა, აი დამოკიდებულება თუნდაც, ხო? აი ხა გადაცემა მტრის ხატად, რომელიც ამბობს, რომ მე მინდა ერთიანი დამოუკიდებელი საქართველო და ამისთვის აი ესეთი გზა მიმაჩნია სწორედ და მართებულად იმისა რომ გამოვარდეს ახლა როგორც ეს კაცი გამოვარდებოდა და ესა თითის ქნევები და მუშტის და ბრახუნი იმისათვის რომ და ჩვენ ვართ კრემლის აგენტები მიუღებელი და არასწორია მე მგონი ისე როგორც თუ ტერიტორიულ კლიანობას კარგი დაბოჩაგრება ახლა ძალიან ბევრ დროს აღადგინეს დაწუნებული მოსკოვშიც ჩავალ და აუცილებლად უნდა ჩავიდე თუ მე ჩემი განცხადებებით ტკივილი მივაყენეთ თქვენს განცდებს და ტკივილი მოგახსენეთ. მე საერთოდ თქვენ და კრემლის პოზიცია ერთ-ერთი მე საერთოდ ერთი რამე მინდა სამწუხაროდ საქართველოში აი ამ მაგიდე. მე საერთოდ ერთი რამე მინდა რომ გითხრათ რომ ბატონო კახა დიდი მადლობა ასეთი შტაბ-ეჭდილება რომ დატოვეთ. მინდა გითხრათ რომ და მთელმა საქართველომ გაიგოს რომ მე 2012 წელს მოვედი 2012 წლამდე არსად არ ვიყავი არანაირი თანამდებობა არ მქონდა. და 2012 წელს როგორ გაჩნდა საპარლამენტო არჩევნებში მოვედი 2008-ში და 2008-ში იმიტომ რომ თავისუფლება გარბოდა წითელხიძე ინგა ხო გახსოვს მე იმ პარტიას და იმ ცენტრალეს დაუჭირებ ხარი ვინც ევროპისკენ მიდიოდა და კერის ზუსტად ეს გზავნილი იყო ჩვენი ქართველი ხალხისთვის რომ ჩატარდეს მშვიდობიანი არჩევნები, ნამდვილად არ მინდა ჩხუბი და მუშტის კრევა და ასე შემდეგ, გვინდა მშვიდობიან გარემოში ჩატარდეს არჩევნები და ხალხმა თქვას თავისი დიახ, სათქმელი და აირჩიოს რა თქმა უნდა, ვინც უნდა. არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ნაციონალურობა, ჩვენი ახალი საქართველო ხალხს უნდა მიეცეს იმის საშუალება, რომ აირჩიოს დემოკრატიულად. მადლობა, კამრან, მე დათოს მინდა დაუსვა ერთი კითხვა და შემდეგ უკვე ბოლო კითხვა თითოეულ თქვენგანთან. ბატონო დავით გუშინ თამაზ მეჭეაურმა ჩვენს ეთერში გიორგი კვირიკაშვილს უწოდა ამერიკელების მძევალი. თქვენ ფიქრობთ რომ კვირიკაშვილი არის ნამდვილად ამერიკელების მძევალი და ასევე უწოდა რესპუბლიკელების მძევალი და იგი დამოუკიდებელი მოთამაშე არ არის ქართულ პოლიტიკაში? დავეთანხმები ბატონ თამაზს, იმიტომ რომ ის რეალობა რაც ჩვენ წინაშე ეხლა ამ დღეებში განსაკუთრებით აი ეს ხელწერა დღეს განცხადება რაც გაკეთდა ეს ზუსტად ამის მანიშნებელია და ყველაზე მძიმე და ტრაგიკული ისაა, როცა ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ფიქსირდება ქართული ოცნების წევრების ხელმოწერა, როცა ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ერთ და იგივეს ლაპარაკობენ ქართული ოცნების წევრები, როცა ნაციონალურ მოძრაობის წევრები ფიქსირდებიან ქართულ ოცნებაში, როცა
იმ პოლიტიკური ძალების, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობის პერიოდში აგინებდნენ ქართულ ოცნებას და ჩვენს პოლიტიკურ ბრძოლას, დღეს ფიქსირდებიან და ლიდერები არიან ქართული ოცნების. ეს არის მახინჯი ქართულ ნაციონალური ოცნება, რომელზეც არ ოცნებობდა ქართველიერი და განსაკუთრებით აი ეს ახალგაზრდა პიონერები აკროზიან. ტრაგედია ის არის, როცა ეს ადამიანები იბადებიან 2012 წლის 1 ოქტომბრიდან და მათ არ ახსოვთ ის ტრაგედიები, რაც საქართველოში ხდებოდა. გაუპატიურებები, განადგურებები, სულხან მოლაშვილი იქნება სახე თქვენი ისტორიული. სულხან მოლაშვილი იქნება სასჯელი თქვენი ისტორიული და ყველა თქვენთაგანი თქვენი ლიდერი. თქვენი პარტიის ლიდერები, სააკაშვილი, ბოკერია, რო აფანატებ და გიждები. რომელი პარტიის თქვენი სასითაოს დააგჭირთ. თქვენ ის კაცი არ ხართ სააკაშვილთან ერთად აქციებს რო აპატარებდა, ოდესაში სურათებს რო იღებდა. ოდესაში რობეყორე რო დადიხარდა სურათებს რო იღებდა ნაციონალებთან ერთად. უკრაინაში რეფორმა გავატარე, რო იცოდე, კარგად გაუსწორე. იმიტომ აშენდა უკრაინა, იმიტომ აშენდა უკრაინა, რომ თქვენერი ადამიანები რეფორმებს ატარებენ და საათითაოდ ყველასი თქვენი დრო მოვა, ეხლა მალე იქნება ეს ყველაფერი და მადლობა. ჩვენი დრო მოვა ერთად ყველა დაგჭირთ საათითაოდ. ჩვენი დრო მოვა, რა თქმა უნდა. კარგი, უნდა შევაჯამოთ და გვექნება პიონერები და კომუნისტები ჩავაბარეთ წარსულს, რაც თქვენი დრო კომუნისტები კარგი, უნდა შევაჯამოთ რაღაცნაირად, არ ვიცი და ბოლო სულ ერთი წამი. ჩვენ გვინდა ყველაზე ჩვენ გვინდა პარლამენტში პროდასავლური მეტი რაც შეიძლება მეტი პარტია და არა თოფაძე, არა მეჭიაურისნაირი რუსოთიმები. ჩვენ გვინდა მეტი პროდასავლური ეს პარლამენტი 2016 წლის არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს კარგად მშვიდობიანად და უნდა იყოს მეტი პარტია პროდასავლური. მადლობა, გაძლევთ სიტყვას კახავიძე თქვენ. მაშინ ქართული არა? რა თქმა უნდა, ქართული არა. ქართული რას ნიშნავს? ქართული არა. ეს არის ეროვნული სტრატეგიული ინტერესები, სახელმწიფო ინტერესები, რომლებიც აუცილებელია გასატარებლად. მე ყველა ქვეყანას პატივს ვცემ, განსაკუთრებით აზერბაიჯანს, სომხეთს, თურქეთს, რუსეთს, ევროპას, ავღანეთს და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მთავარი ინტერესი არის სტრატეგიული ქართული ინტერესი. ყველა სიკეთე რომელიც შეიძლება წამოვიდეს, ყველა მის გამაგებინეთ ქართული სტრატეგიული ინტერესი რას ნიშნავს? თუიცით ამ სიტყვის მნიშვნელობა ის რომ არ გაინტერესებს აეგარი ხავარი. მე ვარ საქართველოს მოქალაქე. მეორე კითხვაში ვარ, ვეღარ მიხსნით. სტრატეგიული ინტერესი რა არის? აი ეს თქვენარი LGBT-ების მომხრეების საკითხიდან გაცილება და გარიდება. ჩვენ უნდა აშენოთ საქართველოს. ქართული ოჯახი და საქართველოს აეგ არის სტრატეგიული ინტერესი. ზუსტად დაგვრჩა 3 წუთი და უნდა გადავანაწილოთ გისმენთ კახა. სულ რამოდენიმე ხანში ძვირფასო მეგობრებო, მოდის საპარლამენტო არჩევნები, უნიკალური შანსი გვეძლევა იმისი, რომ ამომრჩეველმა ჩავაბაროთ რომელიმე პოლიტიკურ ძალას ჩვენი საშინაო და საგარეო კურსი. მოგიწოდებთ, რომ ძალიან ფრთხილად ვიყოთ, იმიტომ რომ პრონაციონალური ჯგუფები, არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები ცდილობენ, რომ არაკონსტიტუციური გზით შეცვალონ ხელისუფლება, ვინაიდან რაში გამოიხატება? ეხლა დრო არ მაქვს, მაგრამ უნდა მათ პრაქტიკულად არ აქვთ არანაირი რეიტინგი, გამოიხატება იმაში, რომ მოტივი, რომელიც არის რუსთავიორის არჩევნების გაყალბების, არჩევნებზე არეულობის მოწყობების საშუალებით დაიწყება და იქნება მცდელობა არეულობის დაწყების, მიტინგების, მანიფესტაციების, რომელიც უნდა გადაიზარდოს არეულობაში და სისხლისღვრაში, რომელსაც აანონსებენ აგერ ისინი, რა ქვია, ზოგიერთი პოლიტიკური პარტიები, ამათი მეგობრები და ძმაკაცები, ასე რომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ეს 4 წელი უნდა გადავცეთ ისეთ პოლიტიკურ ძალას ხელისუფლებაში და მართვაში, რომელიც უნდა იყოს დაბალანსებული სოციალურად, მემარცხენე ალიანსი, რომლებსაც წარმოადგენს კახაძაგანია თქვენი მონამორჩილი პარტიის გენერალური მდივანი სოსო შატყერაშვილი, პარტიის პოლიტიკური მდივანი პაატა ჯიბლაძე, არჩილ ბენიძე, თბილისის ხელმძღვანელი და პოლიტიკური დევნილი აი ამათი ხელისუფლებისაგან და დაჭერილი და დევნილი თითქოს ბადრის პატრიარქოს უთეთრებდა. აი ეს ჯგუფი არის ის ჯგუფი, რომელიც საშუალებას მისცემს საქართველოს მოსახლეობის მეტნაკლებად სოციალურად დაბალანსებას, იმუშავებს სიტი პარკის გაძევებაზე, იმუშავებს მედიკამენტების ჩასმაზე, საერთო საყოველთაო სადაზვერვო სხვა დროს ვისაუბრებთ უკვე თქვენს წინა საარჩევნო დაპირებებს და პროგრამას აჩერებთ და გააკეთეთ გადაწყვეტილება. დიდი მადლობა მუხრან გისმენთ, ძალიან მოკლედ უნდა თქვა თქვენი საქმე. ფაქტი მოვიყვანო, რომ გეგეშიძესთან დაკავშირებული სკანდალი არ იყო შემთხვევითი, მე მანამდე გავაკეთე განცხადება, რომ შავი ზღვის აკვატორიის და შავი ზღვის ქვეყნების ახალი უსაფრთხოების გამტკიცების ახალი სტრატეგია და კონცეფცია
კონცეფცია, რომელთა დაკავშირებითაც მე და ჩემი გუნდი ვმუშაობ ძალიან მჭრიდროდ ამ ქვეყნების ხელისუფლებებთან. და მე მინდა გავუსვა ხაზი, რომ რაც ვახსენე კიდეც, რომ საკონსულოები, ქართული საკონსულოები პირდაპირ მუშაობენ იმისთვის, რომ ჩააგდონ ეს შეხვედრები. ეს არ იყო შემთხვევითი და შემთხვევითი არა ის თუნდაც გეგეშიძის ფაქტი. ეს მინდოდა აუცილებლად რომ ცოდნოდა ჩვენ ხალხს. ეხლა მეორე რაც ყველაზე მთავარია, მე მინდა ჩვენი მთავრობის წევრებს მივმართო და გავაფრთხილო, რომ ამ მაიმუნურ რაღაც ლენინურ, სტალინურ და მარქსისტულ განცხადებებით ნუ შხამავთ ჩვენს მოსახლეობას და უწყლოდ და უგაზოდ და უდენოდ დარჩენილ მოქალაქეებს ნუ აყრით თვალში ნაცარს და ეუბნებით რომ ისინი კარგად ცხოვრობენ. ეს არის ანტიქართული საქმე. და ჩვენს მოქალაქეებს მინდა უთხრა, რომ როდესაც თქვენ დაგპირდებიან მაღალ პენსიებს, ვაუჩერებს, დიდ პურს და ასე შემდეგ და გპირდებიან რომ გადასახადი იქნება დაბალი, უნდა იცოდეთ თქვენს წინაშე არა პოლიტიკოსი, არამედ ეს დგას პირდაპირ დახვეწილი თაღლით. დიდი მადლობა, ძალიან მოკლედ. ჩაიწერეთ ეს კაცი და ნაციონალურ მოძრაობა დაშლილია ჩათვალეთ, იმიტომ რომ ესეთი რიტორიკით რომ მეტყველებენ და საუბრობენ, სწორედ ეს იქნება ნაციონალურ მოძრაობის დასამარება. რაც შეეხება ჩვენს ხედვას, ეს არის იმ ადამიანების, რომლებიც დღესაც დაუსჯელები არიან და რაც თავარია კოაბიტირდნენ ქართულ ოცნებასთან, ამ ადამიანებს ყველას პასუხი უნდა მიეგოს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ ამისთვის, რომ ნაციონალურ მოძრაობის ლიდერები და ხელმძღვანელები დაისაჯონ. ის თქვენი სათაყვანო ადამიანები ყველანი ჩამოვათრიო და ჩამოვიყვანოთ საქართველოში. აი ეს ახალგაზრდა ბიჭი რო იცინის და რო უყვართ სააკაშვილი. და თქვენი მიზანი ზუსტად სამწუთში იწყება ახალი ეს ადამიანები აგებენ პასუხს იმაზე, რაც უშუქობა, უგაზობა და ადამიანების სახლებიდან თქვენი მიზანი ადამიანების დასჯაყყოფილა. მადლობა, მეგობრებო. ეს განსხვავებული. მადლობა, დიდი მადლობა და დაასრულებს გადაცემას კამრან მამედოვი. მოკლედ კამრან და უნდა დავემშვიდობოთ მაყურებელს. რა თქმა უნდა, ხალხმა უნდა გამოიღვიძოს და უნდა აირჩიოს პროდასავლური პარტიები და ვისაც უნდათ იმას მისცენ ხმა, ვინც უფრო პროდასავლურია, ჩვენ ვიძახით არა რუსეთს. რუსეთი არის ოკუპანტი ქვეყანა, რუსეთს ვერ შეურიგდებით, სანამ ჩვენ ვიწევს არ დაგვიბრუნებს და ეს ბატონი იძახის რომ ჩვენ უნდა ვიყოთ თუ უნდა წავიდეს თვითონ ნუ ამახინჯებს არ ვამახინჯებს და ასე შემდეგ ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ ერთად პროდასავლური პარტიები. დიდი მადლობა. მე მადლობას გადაუხდი ჩვენ სტუმრებს. საინტერესო იყო მე მგონი დისკუსია ცხარე, მაგრამ აქტუალურია ის თემა, რაზე ჩვენ საუბრობთ, იმიტომ რომ აშკარაა ქართულ პოლიტიკაში უკვე ღიად კეთდება განცხადებები ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მოწინააღმდეგეთა მხრიდან და დღეს, როდესაც ვარშავაში მიდის სამიტი, საქართველოსთვის ეს არის თემა ნომერი პირველი, რატომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი. მადლობა მეგობრებო, წარმატებას გისურვებთ. მე ამით უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. ერთმანეთს ხვდებით ისევ ორშაბათიდან 2-4 და 7-ზე, ახლა კი ზუსტად 3 წუთში ან 5 წუთში დაიწყება ნინო ჟიჟილაშვილის რვიანი მთავარი თემი და საინტერესო სტუმრები. ნახვამდის.